სამთებეროვალს ზურაბ ჟვანიას და რაულ უსუპოვის ცხედრები იპოვეს. შემთხვევიდან 9 წლის შემდეგ სახლის მეპატრონე კლავ ეკა კიკიანია, რომელმაც 2005 წელს ბინა ჟვანიას დაცვის წევრს მიხეილ ძაძამიას მიაქირავა. საბურთალოს ქუჩის 53 ნომერში მდებარე ბინაში პრემიერ-მინისტრის და ქვემო ქართლის გუბერნატორის მოადგილის ცხედრების აღმოჩენის შემდეგ სახლი 2008 წლამდე დალუქული იყო. მეპატრონე ოჯახმა დაბრუნების შემდეგ აქაურობა თითმის მთლიანად შეცვალა. ეკა კიკიანი ტრაგედიის შემდგომ პერიოდს იხსენებს. მე ბინაში რომ მოვედი, ცხედრები უკვე აქ არ იყვნენ, გადასვენებული იყვნენ პროზექტურაში, მაგრამ აქ იყო ცარცით მონიშნული ბატონაშვილ ზურაბ ჟვანიას ცხედარი, აი იყო ეს აი ამ ადგილას, რა თქმა უნდა ეს იატაკი შევცვალე მე, იმიტომ რომ არ შორდებოდა, ეს დახატული აი ამ ადგილას იყო, ხოლო უსუპოვის ცხედარი იყო სამზარეულოში, აი ამ ადგილას. ეკა კიკიანი იმასაც იხსენებს, როგორ და რა პირობებით მიაქირავა ბინა მიხეილ ძაძამიას, რომელიც მას საბაჟოს თანამშრომლის სტატუსით გაეცნო. პრემიერ-მინისტრის დაცვის წევრი მოგვიანებით მან კადრებში ამოიცნო. კადრებში ამოიცანე, რომ ჟვანიას დაცვის წევრი ყოფილა მიშა ძაძამია. გამოცნა ძალიან ნორმალურად, არანაირი არ ჰქონია ხამ ის მიმართ. ვითხა, რომ უბრალოდ ჭირდებოდა ბინა, სადაც მოიყვანდა სტუმარს, ანუ რაღაცა ისეთი ბინა უნდოდა, მეგობარს, რაღაცას, და თვითონ ეთქვა, რომ ბათუმში მუშაობდა საბაჟოზე, ზუსტად თუ მახსოვს, და წინამეზობელთან ძალიან ხშირი კონტაქტი მქონდა და ვეუბნებოდი, რომ აი ნანა, ხო მარ გაწუხებენ, ხო არ არის იქ ახალგაზრდა ბიჭი, რა ხარ, არის ვიარია და რაღაცა, ნუ ისეთი რაღაცები, რაც დისკომფორტს გიქმნით მეზობლებს მეტკი, და აი მეუბნებოდა, რომ აი ეკა ძალიან იშვიათად მოდის, არც ერთ მეზობელს არ ყავს ახლა მე ვისთანაც მაქვს კონტაქტი და ვისაც ვიცნობ, ნანა ახეთ ჩემ ამ ბინაში მოსული ბატონი ზურაბ ჟვანი, არავისთან ახლა ვისთანაც მე მქონია პირადი საუბრები და რაღაცა, არავის არ მთქვია, რომ მე დავინახე აი ეს როდესმე აქ მოსული, ხოლო ძაძამია დაუნახავს ნანას. ტრაგედიიდან 9 წლის შემდეგ ოჯახს ინციდენტის დროინდელი დისკომფორტი ახალი ფოტომასალის გავრცელებამ კვლავ განუახლა. ორჯერ სამჯერ მამაოც მყავდა მოყვანილი, ვაკურთხებინე ბინა, ნუ ახლა ყოველას თავის შეხედულება აქვს, მე ცოტა დისკომფორტი მქონდა და რა ვიცი ხოლმე არ, მაგრამ აქამდე ვიყავი 7 მაინც ისე რაღაცა შევეგულე, არ მქონდა ზედმეტად, არ ფიქრობდი ამაზე და ახლა ინტერნეტში რაც გავრცელდა ეს კადრები და რაღაცა თავიდან რაღაცა ისევე დამეწყვეს ის დისკომფორტი მაქვს მოკლედ საშინელი და არა მარტო მე, აი ჩემი 5 წლის ბავშვი, საერთოდ ბავშვი აი ვეღარ ვცნობ, არის შეცვლილი 100%. ბინა, სადაც ზურაბ ჟვანიას და რაულ უსუპოვის ცხედრები იპოვეს, კიკიანები რამდენიმე თვე აყიდიან, თუმცა ოჯახის დიასახლისის თქმით მომხდარი ტრაგედიის გამო მყიდველები აქაურობას ერიდებიან.